ლევანას ანძილა წარმოადგენ პეივატონს. ჩვენი სტარტაპის მიზანია რომ დავაკავშიროთ ერთმანეთს ევროპული ბუტიკ შოპები და აღმოსავლეთ ევროპული დიზაინერები, ბრენდები და კრაფტერები ესე ვთქვათ. უკვე გაშვებული არის პლატფორმა პეივატონი, peiwaton.com, რომელიც ფუნქციონირებს, რა თქმა უნდა, ეს არის ბეტა ვერსია, თუმცა ნელ-ნელა აღმოჩნდება ბევრი რისკები, პრობლემები, გაურკვევლობა იყო ამ ინდუსტრიაში, რომელიც მოუგვარებელი იყო და ამიტომ დავისახეთ მიზნად რომ შეგვეცვალა ეს სიტუაცია.